ცოტახნის წინ მთაწმინდის ბიზნეს ცენტრი უკომენტარო დატოვა შეერთებული შტატების ელჩმა რიჩარდ ნორლანდმა. ბიძინა ივანიშვილი მთავრობის ახალშემადგენლობას ხვალ დილის 11 საათზე წარადგენს. კოალიციის ლიდერი ახალი მინისტრთა კაბინეტის წევრებს ხვალ ცენტრალურ ოფისში დაასახელებს. კონსულტაციები ახალი მთავრობის ფორმირებასთან დაკავშირებით ივანიშვილთან 4 ოქტომბრიდან მიმდინარეობს. გუშინ უკვე გამოიკვეთა მინისტრობის რამდენიმე სავარაუდო კანდიდატი. კონსულტაციები დღეს დილიდან გრძელდება. დღეს მთაწმინდის ბიზნეს ცენტრში სტუმრად მსახიობებიც მივიდნენ. ისინი აცხადებენ, რომ სადილზე არიან მიწვეული. მე ვარ ფოთელების მანდატი დაღჭურვილი და მათი რჩეული, ასე რომ მე მაქვს ჩემი კონკრეტული ფუნქცია. მე ჩემს ამომრჩეველთან უნდა ვიყო, ეს ვიცი ნამდვილად. ასე რომ ბატონი ბიძინა ხვალ გააკეთებს განცხადებას და ყველაფერს იტყვის. მე 12 წელიწადზე არ დავდივარ შილებო. 12 წელიწადია. ორ შაბათ გვირას მოდივართ, იყრიმებით ხოლმე. გავიზდებით, აპარანგობთ, მეგობრები, ახლობლები. ხოდა დღეს ახლა მოვიდეს ხელის ჩამოსარტყმა და მისალოც. მეგობრული ვიზიტია, მე ხა 80 წლის გაზე ამია ახლა მთავრობაში. მთავრობის დაკომპლექტები შედა კონსულტაციები მიმდინარეობს. ხო არ მიიღებთ მონაწილეობას ამ კონსულტაციებში? ხო, ეგ ჩემი პროფესია არ არის. ეგ ჩემი საქმე არ არის. ჩემი საქმე არის არტისტობა. კარგად ვითამაშო, არტისტობა. თუ კარგად ვთამაშე, რატომ მოვიდებ თქვენ? კარგად ვითამაშე, ცუდად ვითამაშე, ა?